თქვენ ნახეთ რეკლამა ეხა რომელიც რომიკთან დაკავშირებით ჯეუსელმა გააკეთა მე ძალიან მომეწონა ეგ ისტორია თქვენ იცით საერთოდ როგორ მოხდა გეტყვით ანუ ეს რეკლამა საიდან წამოვიდა რომ ერთი ტიპი იყო რომელიც ბევრს მოგზაურობდა რა ეხა ჩემსავით ასე თქვა ჩემთვის ძალიან ნაცნობი სიტუაცია ეს სხვათა შორის უბრალოდ მე ეს თავში ვერ მომივიდა თორე მე ვიქნებოდი ხა ის ინსპირატორი და მოხდა ეგეთი რამე რომ ანუ დადიოდა ბევრ ქვეყანაში და ეს თავისი გოგო ეუნებოდა ხოლმე რომ კარგი ნუ დავიღალი ამდენი ფოტოებს ნუ ვიღებ წამოდი წამოდი გესმის და სულ ეკაჩებოდა ხელით და ერთხელაც ამან გარდაიღო ეს გოგო როგორ ეკაჩებოდა ხელით და ეს მომენტი დააფიქსირა შემდეგ ეს ატვირთან ხო ვითომ არაფერი მარა ნუ ერთხელ გადაიღო ორჯერ გადაიღო და ატვირთან ინსტაგრამზე და გამოუჩნდა სადღაც მილიონ ნახევარი მიმდევარი ფოლოვერი ხო და ეს ფოლოვერები რო გამოუჩნდა ხო ძალიან ბევრი ის ქონდა რა ქვია გამოხმაურება გახდა პოპულარული და შემდეგ აი ხა ეს რეკლამა არის რომელიც თელიასონერა მიყიდა ამის იდეა. აა ეხა კიდე რაზე გამახსენე ჯეუსოს რეკლამა რა ხან ვახსენე ხა კარგი ხო ვახსენე ხა ის ნიშნო ვახსენო ხო რაც მე არ მომწონს და რა არ მომწონს ჯეუსოს ზოგი რეკლამაში. აი თქვენ ხო გახსოვთ ის რა ქვია რეკლამა და ვიცი დასაწყისით ვიტყვი ანუ გონი ინტერნეტ პაკეტის არის და როგორ არის რომ ეს ნინო ტოგონიძე ან გონი თუ აღწდები იმ გოგოს სახელი და გვარი და ესე არის რომ პირველად რომ ნახე ფიჩერსის ფესტივალი ის პატი გახსოვთ ეგ რეკლამა არ გახსოვთ ხოთაშორის მაგ რეკლამას აქვს ორი ვარიანტი ერთი სლენგიანი გადაიღეს და მე როცა საპაპაპაპ გაჩერდი ხალდეგრე ხალხი ვერაფერს ვერ გაიგებსო და მოდი ჯერ სლენგიანს ვიტყვი სლენგიანით იყო ესე პირველად იყო ესე რომ თავიდან რომ ნახე ფიჩერსის ფესტივალი ძალიან ჰაი ენერგი იყო. უცბად ძალიან დიდ სერვერზე ვიყავი შეერთებული და გადავწყვიტე რომ გადმომეტანა საქართველოში. ძალიან ბევრი ფიფლ მოვიდა და ერთად რომ მოვედით, ბევრი ფოლოვერიც გამიშთა ინტერნეტზე. ეს რა ჩაიქო? უცბად უთხრესო, მაშინ ერთი წამი გამშვიდიო. ამის გარდა ქართულად შეგიძლიათ და კიო. და მე დაიწყო ქართულად ამის ვერსია და ეს არის ქართული ვერსია. და ქართულად ნუ როგორ იყო ხო? მაინც ის იყო რა ქვია ეს ფეჩერსი. მაგრამ იყო რა ფეჩერსის ფესტივალი რომ ნახე, თორსა ყველაფერი ჩემ ცხოვრებაში სპონტანურად ხდება. რაღაც ეგეთი და რა არის ამაში ანუ ხო? თქო სხვა არაფერი, მაგრამ მთელი ამბავი იმაში არის რომ შეიძლება რაღაცა ეს ჰაი ჯინ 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 come on აი მომენტი და მეორე ის რომ ფაქტურად აი ეგ ამ რეკლამის თამადობით მე მინდა კიდე ერთი ორი ისა დაქალებმა გავხსენითო ოფისიო და რაღაცა და იქ ძალიან მაგარი ესეთი გრაფიკა ანუ მართლა მაღალი დონის რეკლამებია მაგრამ ეხა თქვენ აშკარად იგრძნობა რომ ვინც ეს რეკლამა გადაიღო და ვიზეც გათვალა აშკარად მტკვრის აკეთა სანაპიროზე ეს გაკეთებული იქითა სანაპიროზე ეს ყველაფერი ძალიან უცხოა იმით დაწყებული ამ კიდე кайს ჰაი ენერგი არ გაუშვეს რა თორე იქითა სანაპირო გადმოვიდოდა ეს და მან რა იყო კიდე იცი რომ ანუ აშკარად ამაზე და მე მეტიც მარტო მტკვრის აკეთა სანაპიროზე არ არის ლაპარაკი მტკვრის აკეთა სანაპიროდან ძალიან ბევრს არესმის ეს პატა ზაქარიშვილი მომაშვი აი კმაკ. ასე ასე. ყველა დღე დამეწყო. ისა კიდე სამი. აი, სა. ხოდა. რეალურად რა როგორ იყო რომ მარტო პრესაკეთა სანაპიროზე კი უბნებიც კი არის რომ მოსეშვილის რაღაცა ქუჩაზე გაიგებენ ამ რეკლამას მარტო და ბარნოვის რაღაც ქუჩაზე გაიგებენ ამას და ნუ ამ რეკლამას არ განიხილავ სახინგლეში ვინ განიხობს რა რეკლამა გამოვიდა ნახე შენ ხო არა არა ეს ყველაფერი სად მოხდება ანტრეში მაკის ლეპტოპი ლატე მურაკამი დაქალი რომ დაჭდება და აუ პრივეტ როგორ ნახე ახალი რეკლამა რა სიგიჟე ხო და ამა აი ამ კატეგორიისთვის შექმნილი რეკლამა და არ ვიცი შეუძლოს ახლა რამდენად თუ რომ მარტო ამათვის მარტო რა ასე თქვა ეს რაღაცა ის არის და სუ არიან ეგენი რამდენი გითხრა 104 თუ 105 თუ სად არ მახსოვს ნუ 100-საც არ ჩილდება ფაქტია ასე რომ ეს უბრალოდ ჩემი რჩევა იქნებოდა და ეს ვიდეო ეხა გავუშვათ მე რახან გადაუხე ანუ შეგახსენებთ ხო გახსოვთ ხო ინსტაგრამზე რო ატვირთეთ ასე შემდეგ ახალი ჯეუსელის რეკლამა რომელიც მე პირადად ძალიან მომწონს. მართლა ძალიან მაგარი გაკეთებული რეკლამა, თან მოგზაურობა ჩემთვის საყვარელი თემაა, როუმინგზეც უკვე მოგიყევით, რომ მნიშვნელოვანი თემაა ეგა და ნახოთ აბა ეს რეკლამა და ხო
საკმაო დიდი გარდერობია გოგოს და დავაკვირდები. ახლა უკვე აღარ არის საჭირო მოგზაურობისას სხვა სიმბარათის აღება და ნომრის შეცვლა. იმოგზაურეთ საზღვარგარეთ ნომრის შეუცვლელად და ისაუბრეთ ყველაზე იაბად, მხოლოდ 25 თეთრად. გამოხევით როუმინგში, ჯეოსელი.